სალამი მეგობრებო, ხმა ჩამიწყდა. გუშინ ნახეთ ჩემი ინტერვიუ აკუსთან. აკუ ბარდიასთან ვიყავი, ხალხო. ხმა ჩამიწყდა, მე მგონი ბევრი ვიყვირე თუ რაღაცა ეს. არ ვიცი. გაციებული და ვირუსი არ არის ეს. ახალგაზრდა ქალი, მოსამართლე, ჯაჭვაძე. ახალგაზრდა ქალი, რა გაუკეთა თავის თავს, ღმერთო ჩემო. რა გაუკეთა, არ ვიცი, ფული გადაუხადეს, არ ვიცი დააშინეს, არ ვიცი კარიერას, კი მაგრამ დაპინდა, კი მაგრამ ვერ ხედავ ქალო, ვერ ხედავ რა ხდება, რომ ქოცების დედის ტყვნა მიდის და ქოცები მალე აღარ იქნებიან საერთოდ სათავეში და ბიძინა გაქრება, ან შეიძლება არ გაქრეს და იქ თავის საჩხერეა თუ სადღაცა ჩაჯდეს. ქალო, შენ შენ თავზე არ უნდა იფიქრო, ეგეთი ყლე ქალა ხარ დავიჯერო. მოსამართლეებო, გონს მოეგეთ. მოდით აზრზე, ნუ გეშინიათ, ნუ გეშინიათ. გიждები პროსტა რა. გიждები, გაგიჟებული ვარ. მაგრამ არა უშავს. ყველას მოევლება.